მოგესალმებით სრულიად შესანიშნავი სიახლით ბათუმში წიგნის სამდღიანი ფესტივალი გაიმართება. ფესტივალის ორგანიზატორი გამომცემლობა პალიტრაელი გახლავთ და ის სიტყვის აკადემიასთან თანამშრომლობით ტარდება. პირველი საჯარო წარდგენა სწორედ ბათუმში გაიმართება და ეს გასაკვირი არც არის, იმიტომ რომ კუპატა ერთგვარად ბათუმის სიმბოლოთაგანია, ბათუმელი ძაღლია და მე მგონია, რომ ეს მეორე წიგნი ავტორის შეფასებით ცოტათი სჯობს კიდეც პირველს. აქ კუპატა მიდის აფრიკაში ზებრის ჩამოსაყვანად, სწორედ იმ ზებრის, რომელიც მერე უკვე ზებრა გადასასვლელად იქცევა. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და სასიამოვნო შეხვედრები გველოდება, იქნება საუბრები, დიალოგები, ამავდროულად იქნება სხვადასხვა საბავშვო ავტორი წარმოდგენილი, მათ შორის ბათუმელიც, სპეციალურ ვორქშოპებს ჩაატარებს სიტყვის აკადემიის გუნდი, რომელიც იგულისხმებს ემოციური ინტელექტის ამაღლებას, ამავდროულად ბუნებრივია წიგნიერებაზე საუბარს და შესაბამისად მრავალმხრივი და საინტერესო ზაფხულის პროლოგი გელით. დარწმუნებული ვარ, რომ ამ შეხვედრებიდან ბევრ თბილ ღიმილს წაიღებთ და სრულიად ჯადოსნურ ემოციას, რაც ალბათ ყველაზე დიდი და სანუკვარი მონაგებია ადამიანისთვის. დაწერეთ კომენტარებში სიტყვა კუპატა და თქვენ დეტალურ პროგრამას გამოგიგზავნით. შევხვდებით ლე მერიდიენში.